Welcome to the video on holistic plant grazing and land degradation neutrality. My name is Nicholas Sharp, and I am an international pasture land expert with the Regional Environmental Center for the Caucasus. გამარჯობა, წარმოგიდგენთ ვიდეოს ჰოლისტიკური, ანუ ერთიანი გეგმიური ძოვების და მიწის დეგრადაციის ნეიტრალური ბალანსის შესახებ. დღეს ჩვენ განვიხილავთ საბაზისო კონცეფციებს და საძოვრების მართვისა და მასშტაბური მონიტორინგის მდგრად სისტემებს მიწის დეგრადაციის ნეიტრალური ბალანსის კონცეპტუალური ჩარჩოს გამოყენებით. ეს პროექტი დაფინანსებულია გლობალური გარემოსდაცვითი ფონდის მიერ და მომზადდა პროექტი საქართველოში მიწის დეგრადაციის ნეიტრალური ბალანსის მიღწევა დეგრადირებული საძოვრების აღდგენისა და მდგრადი მართვის გზით ფარგლებში. Упро კონკრეტულად კი ჩვენ შევეხებით ბუნებრივი საძოვრული სისტემების პასუხს ზემოქმედებაზე და მის წონასწორობის საკითხებს. განვიხილავთ 4 ძირითად საკითხს, რომელიც აუცილებელია მდგრადი ძოვებისა და საძოვრების მართვის სწორი აღქმისთვის. დაგეგმილი ძოვების როლს, ცხოხნელი პირუტყვის გამოყენებას ეკოსისტემის აღდგენაში, შევადარებით მიწის დეგრადაციას მიწის პოტენციალთან, მიწის დეგრადაციის კონცეპტუალური ჩარჩოს ძირითადი კონცეფციების და საძოვრულ სისტემაში მის გამოყენებასთან დაკავშირებულ საკითხებსა და შესაძლებლობებს. ასევე განვიხილავთ საქართველოს მაგალითზე საძოვრების აღდგენისა და მონიტორინგის მიზნით აღნიშნული მიდგომების გამოყენების საკითხებს. ცხვირფეხა საქონელს ხშირად ადანაშაულებენ მიწის დეგრადაციასა და ჭარბ ძოვებაში. ამ შეხედულების თანახმად ხშირად გამოიყენება ტერმინოლოგია და მოსაზრება, რომ ეს ტერიტორიები არის დაკარგული მიწები. ისინი სისტემატურად განიცდიან დეგრადაციას, იწვევენ შიმშილისა და დეგრადაციის ციკლს და რომ ცხვირფეხა პირუტყვი არის მიწის დეგრადაციის მთავარი გამომწვევი მიზეზი, რომელსაც ჩვენ ხედავთ. თუმცა ბუნებრივ სისტემებში ჩვენ ვერ ხედავთ დეგრადაციის ამ სახეობას. არც ჭარბ ძოვებას ხედავთ. უფრო მეტიც, მათ აქვთ ეკოლოგიური მექანიზმები, რომლებიც საშუალებას აძლევს სისტემებს იფუნქციონირონ ჭარბი ძოვების გარეშე და შეინარჩუნონ საძოვრის მდგომარეობა, რაც სხვადასხვა სურათზეც ნათლად ჩანს. მარცხნივ მოცემული ფოტოები ასახავს სისტემებს, რომლებიც არის ბუნებრივი და რომლებსაც შენარჩუნებული აქვთ ზემოქმედებაზე პასუხის მექანიზმი. ხოლო მარჯვნივ მოცემულ სურათებზე ასახულია შინაური მსხვილფეხა პირუტყვის წარმოების თანამედროვე სისტემები, რომლებსაც ეს მსგავსი უნარი არ გააჩნიათ. იმის გასაგებად, ბუნებრივი სისტემებიდან და ამჟამად არსებული პირუტყვის წარმოების სისტემებიდან, თუ რატომ იწვევს ერთი დეგრადაციას, ხოლო მეორე რატომ განაგრძობს ფუნქციონირებას და პროდუქტიულობის ხელშეწყობას და პარალელურად უზრუნველყოფს დიდი რაოდენობით ბალახს ჭამელ პირუტყვს, საჭიროა 4 საკითხის განხილვა, რომელიც ბოლო 10 წლეულობის განმავლობაში იქნა აღმოჩენილი. პირველი საკითხი არის საძოვრის და თავისუფალი საძოვრების სისტემების კომპლექსურობა. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ლანდშაფტი და ეკოსისტემები ერთმანეთთან არის დაკავშირებული. მეორე საკითხი არის დრო, რომელიც გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე მთლიანი ქმედუნარიანობა. ამ თვალსაზრისით ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ აუცილებელია გავითვალისწინოთ საძოვრად ვარგისი მცენარეების და ბალახის აღდგენისთვის საჭირო დრო. მესამე საკითხი არის ცხოველების და ძოვების ქცევა, რომელიც ჩამოყალიბებულია ცხოველების რაოდენობითა და მტაცებლური ზეწოლით. გასათვალისწინებელია, რეალურია ეს ზეწოლა თუ წარმოსახვითი. და მეოთხე, მშრალ და ნახევრად მშრალ გარემო პირობებში, რომელიც ნაყოფიერებისა და მცენარეთა ჯამთველობის შენარჩუნების კუთხით დამოკიდებულია მცოხნელ პირუტყვზე. კომპლექსურობა, რომ განვიხილოთ, კომპლექსური სისტემები თავისი არსით იმართება არასწორხაზოვანი ასპექტებით. ზემოქმედებაზე პასუხით, გაუთვალისწინებელი მოვლენებით და ადაპტაციის უნარით. კომპლექსურ სისტემებს ასევე შეიძლება გააჩნდეთ თვისებები და ქცევები, რომლებიც განსხვავდება მისი შემადგენელი ნაწილების თვისებებისა და ქცევებისაგან. კომპლექსური სისტემები თვითორგანიზებულია და მათში შემავალი ელემენტები რეაგირებენ, რათა შეავსონ წარმოქმნილი ვაკუუმი და შეითავსონ სხვა კომპონენტების როლი. დღეს ერთმა ქმედებამ შეიძლება ხვალ განსხვავებული შედეგი მოგცეს. თავისი არსის გამო განსაკუთრებით რთულია მისი მოდელირება, ზემოქმედება ან მართვა. ადამიანებს განსაკუთრებით კარგად გამოძიც რთულ ობიექტებთან მუშაობა, რომლებიც ხაზოვანი ასპექტის ფარგლებში მუშაობენ, როგორიცაა ავტომობილები, კომპიუტერები, წყალსადენი სისტემები ან თუნდაც კოსმოსში გაფრენა. თუმცა ისინი თანაბრად წარმატებული არ არიან ისეთ კომპლექსურ გარემოსთან მუშაობისას, როგორიცაა ეკონომიკა, პოლიტიკა, ეკოსისტემა და სოციალური სისტემები. მეორე საკითხი არის დრო. ბალახის ან სხვა მცენარის ძოვების შემდეგ აღნიშნული მცენარეები უმოქმედო მდგომარეობაში არიან დაახლოებით 3 დღის განმავლობაში. შემდეგ ახდენენ ფესში არსებული რესურსის მობილიზებას, დაკარგული ფოთლების და პროდუქტიულობის აღსადგენად.
რაც მიმართულია ფესვის მასასა და მიწისა და ბიომასის შორის წონასწორების აღდგენისკენ. დრო ფესვის რეზერვების მობილიზაციის მომენტიდან იმ დრომდე, როცა მცენარე აღადგენს დის პოტენციალს და ბიომასას, განისაზღვრება როგორც აღდგენის დრო. თუმცა ხშირად გამოიყენება ტერმინი დასვენება. აქ წარმოდგენილია მაგალითი, თუ რა ხდება უწყვეტი ძოვების პროცესში. პირველ რიგში ვხედავთ, რომ მცენარე კარგად არის განვითარებული. ძროხა ან სხვა ბალახისჭამელი უახლოვდება მცენარეს და ძოვს მის ზედა ნაწილს. ამის შემდეგ მცენარე ახორციელებს ფესში არსებული რეზერვების მობილიზებას მიწისზედა და მიწისქვეშა ბიომასებს შორის წონასწორობის და ზდის პოტენციალის აღსადგენად. თუ პირუტყვი ამ მცენარეს მოძოვს აღდგენის პერიოდის სრულად დასრულებამდე, მაშინ მცენარე ეტაპობრივად დასუსტება, რადგან ის ფესში არსებული რეზერვების მობილიზებას ახორციელებს სიკვდილამდე ან იქამდე, ვიდრე ის არ დასუსტება, რომ ვეღარ შეძლებს სხვა მცენარესთან კონკურენციას. კონტროლირებადი ძოვების შემთხვევაში მსგავს რამეს ვერ ხედავთ. თუმცა აქ საქმე გვაქვს ფესში არსებული რეზერვების გამოყენებასთან. თუ აღდგენის პერიოდში არ მოხდება პირუტყვის მიერ მცენარის საკვებად გამოყენება, მაშინ ის შეძლებს 30-დან 90 დღის ვადაში სრულად აღდგენას. აღსანიშნავია ისიც, რომ ზოგიერთ მშრალ რეგიონში ეს პერიოდი შეიძლება უფრო ხანძლივიც იყოს. შერჩევითი ძოვება. როგორ ხდება ეს პროცესი? შერჩევითი ძოვება არის პროცესი, როდესაც პირუტყვი ეძებს კონკრეტული სახეობის, კონკრეტულ მცენარეს, რომელიც უფრო გემრიელია, უფრო ჭამადია, ვიდრე საძოვარზე არსებული სხვა მცენარეები. ეს არის შერჩევითი ძოვება. ამ დროს შეიძლება მოხდეს ან შეიძლება არ მოხდეს კონკრეტული მცენარეების საკვებად გამოყენება. ან შესაძლოა არ მოხდეს ისე აქტიურად ან ინტენსიურად მოხმარება, როგორც ეს სხვა მცენარეების შემთხვევაში ხდება. თუ გამოვიყენებთ მაგალითს, რომელიც ეკრანის უკიდურეს მარცხენა კუთხეში, წრეში არის მოთავსებული, დავინახავთ, რომ შავი X-ი წარმოადგენს გემრიელ, ანუ უკეთ ჭამად მცენარეს, ხოლო წითელი წარმოადგენს სხვა მცენარეებს. პირველი ძოვების დროს ხედავთ, რომ გემრიელი მცენარეები, ანუ უკეთ ჭამადი მცენარეები, უფრო მეტად ზიანდება, ვიდრე სხვა, ნაკლებად ჭამადი, ანუ უგემური მცენარეები. მაგალითად, თუ ძოვება ხდება რამდენიმე კვირის განმავლობაში, მაშინ ხედავთ, რომ გემრიელი მცენარეები, ანუ უკეთ ჭამადი მცენარეები, უფრო მძიმე მდგომარეობაში არიან ფესვის სიღრმის, მზის სინათლეზე წვდომისა და ტენიანობის თვალსაზრისით. ამგვარად, ნაკლებად ჭამად მცენარეებს გემრიელ მცენარეებთან შედარებით აქვთ უპირატესობა. და თუ ასეთი ვითარება და შერჩევითი ძოვა გაგრძელდება, მაშინ ტერიტორიაზე უპირატესობას სწრაფად მოიპოვებს ნაკლებად ჭამადი მცენარე. თუ უკეთ ჭამადი მცენარეები ჩანაცვლდება ნაკლებად ჭამადი, ანუ უგემური მცენარეებით, მაშინ ეტაპობრივად ისინი იმავე პრობლემის წინაშე დადგებიან, როგორც მათი წინამორბედები. შერჩევითი ძოვების შედეგად ეტაპობრივად გაქრება ნაკლებად გემრიელი მცენარეული საფარი და მის ადგილს დაიკავებს საკუბად კიდევ უფრო ნაკლებად მიმზიდველი მცენარეული საფარი. ამგვარად სისტემატურად მოხდება საძოვარზე საკვებად ვარგის მცენარეების შემცირება და ჩვენ ხელს შეუწყობთ უგემური მცენარეების, ანუ ნაკლებად ჭამადი მცენარეების გავრცელებას. მესამე საკითხი არის მტაცებლისა და მსხვერპლის ურთიერთობა. შინაური პირუტყვის დიდ ჯგუფებად დაყოფა ზეგავლენას ახდენს მათ ქცევაზე. ისინი აყალიბებენ მჭიდრო ჯგუფებს, უფრო აქტიურად მოიხმარენ მცენარეებს. კონკურენციის გამო ნაკლებად არიან ორიენტირებული მცენარეების შერჩევაზე. ნაკლებად პროდუქტიულ პირუტყვს კი განდევნიან ნახირის კიდისკენ, რითაც მათ მტაცებლებისთვის უფრო ხელმისაწვდომს ხდიან. და ზოგადად ჯგუფი ფიზიკურად უფრო აქტიურია, რაც ზრდის პირუტყვის საძოვარზე ზემოქმედებას. მტაცებლური ზეწოლა უზრუნველყოფს ცხოველების უწყვეტ გადაადგილებას და საკმარის დროს აძლევს მცენარეებს ბუნებრივი აღდგენისთვის. ზეწოლის შედეგად მოძრაობის აუცილებლობა დამატებით ხარდაჭერას და ზრდას განიცდის პირუტყვის მიერ საძოვარზე დატოვებული შარდის და ნაკელის, ასევე ჩლიქებთან მოთავსებული ჯირკვლების გამო, რომლებიც ნიშნავენ ბოლო ადგილმდებარეობას. ასეთი მოძრაობა საშუალებას აძლევს ველური ცხოველების ჯოგს ან შინაური ცხოველების ნახირს თავი დაიცვას დაავადებებისა და პარაზიტების გავრცელებისგან და განაპირობებს ჯანმრთელი ცხოველების განვითარებას. ამ მიდგომით, თუ პარაზიტები საძოვარზე დარჩებიან და ხანძლივი პერიოდის განმავლობაში არ მოხდება მათი პირუტყვის მიერ ათვისება და ნაწლავებში მოხვედრა, მაშინ ისინი ეტაპობრივად დაიხოცებიან. ამრიგად, ხანძლივი მოსვენების ან აღდგენის დრო კარგი საშუალებაა საძოვარზე არსებული პარაზიტების შემცირებისთვის და ამას ბუნებრივ სისტემებში ნათლად ვხედავთ. კიდევ ერთხელ, ეს არის ცხოველთა ჯგუფების, ბალახისჭამელი პირუტყვის რეაქცია მტაცებლის საფრთხეზე. ისინი დაჯგუფებული და გააქტიურებული არიან. ისინი დისკომფორტს განიცდიან ტერიტორიაზე და დიდი ალბათობით ახალ საძოვარზე სწრაფად გადაინაცვლებენ მტაცებლის საფრთხის დასთან ერთად.
რომ განვიხილოთ თლიანად პროცესი, შინაური პირუტყვი, რომელიც დაჯგუფებულია მცირე ზომის ჯგუფებად და არ გზნობს სტაციურ ზეწოლას, გავრცელდება და მოედება მთლიანად საძოვარს. მოძოს მხოლოდ მისთვის საინტერესო მცენარეს და დაბალი ზეგავლენა ექნება ტერიტორიაზე, გარდა ძოვის პროცესით გამოწვეული მცირე ზეგავლენისა. როდესაც აღნიშნულ ვითარებას ვადარებთ უფრო ბუნებრივ ვითარებას, გვერდის ქვედა მხარეს მოცემულ გრაფიკზე, ხედავთ, რომ წითელი წერტილები წარმოადგენენ მტაცებლებს და დიდი შავი წერტილებით წარმოადგენილია პირუტყვის ჯგუფები, ან ნახირის კონცენტრაცია. როდესაც ნახირი ეტაპობრივად გადაადგილდება ტერიტორიაზე, მაშინ შერჩევითი ძოვება იქნება ნაკლები. პირუტყვს შორის იქნება მაღალი კონკურენცია და ისინი ეცდებიან კონკურენტზე მეტი საკვები აითვისონ. პირუტყვის ქცევის სისტემა შეიცვლება, ისინი მოედებიან საძოვარს და მოძრაობის და ძოვების პარალელურად შეიძლება ითქვას, რომ ზედა უჯრაში მოცემულ ბუნებრივ სისტემასთან შედარებით, რომელიც დღევანდელ მიდგომას წარმოადგენს, ძალიან განსხვავებულ ზეგავლენას მოახდენენ ტერიტორიაზე. რომ შევაჯამოთ, ჩვენ შევცვალეთ პირუტყვის ძოვების პრინციპი. მაღალი ინტენსივობის, მაღალი ზეგავლენის მქონე ძოვებიდან, ძოვების მოკლე პერიოდიდან, დაბალი ინტენსივობის, დაბალი ზეგავლენის და ძოვების უწყვეტი პერიოდით. მეოთხე საკითხი იყო ბუნებრივი სისტემების დამოკიდებულება მცოხნელი პირუტყვის მიერ დაბალი ტენიანობის გარემო ნაყოფიერების შენარჩუნებაზე. გარემოში სადაც ტენიანობა კონცენტრირებულია წელიწადის ერთ კონკრეტულ დროს ან მცირე დარის გავრცელებულ ტერიტორიაზე, მიკროორგანიზმები, რომლებიც პასუხსაგებენ ორგანული ნარჩენების დაშლაზე, ვერ იღებენ საჭირო ტენს ნიადაგიდან ან ატმოსფეროდან, რათა განახორციელონ ან დაასრულონ მცენარეული ბიომასის დაშლის პროცესი. ამავე დროს, თუ არ ხდება მცენარის ბიომასის დაშლა, ის იფიტება ან განიცდის დაჟანგვას. გამოფიტვა შეიძლება გამოწვეულიყოს ზისინათლის, ქარის ან აბრაზიის ზემოქმედებით. ბიომასა არ დაიშლება და წარმოქმნის ოქსიდებს და ეს ოქსიდები თავის მხრივ მცენარის ფესვებისთვის მარტივი შესაძლებელი არ არის. ნიადაგის დაბალი ნაყოფიერება, რასაც ასეთ ტერიტორიებზე ვაწყდებით, გამოუყენებელია მცენარეებისთვის, როდესაც ჟანგვა მთავარ წყაროს ან ბიომასის დაშლის მთავარ საშუალებას წარმოადგენს. პროცესის უკეთ აღქმისთვის მომზადდა შკალა, რომელსაც დაშლის შკალა ეწოდება. პირველ ან მეორე პოზიციაში ჩვენ მოვიაზრებთ ისეთ ტერიტორიებს, როგორიც არის ჯუნგლები, სადაც ტენიანობა ძალიან მაღალია და სადაც ეს ტენიანობა ხელმისაწვდომი და უცვლელია მთელი წლის განმავლობაში. ასეთ პირობებში ტემპერატურული და ტენიანობის რეჟიმში მცენარეული და ცხოველური ბიომასა ძალიან სწრაფად იშლება. პროცესი ბიოლოგიურ პრინციპებსა და იმ გზებზე დაყრდნობით მიმდინარეობს, რომელიც უზრუნველყოფს მცენარეებისთვის გამოსაყენებელი ან მათ მიერ შეთვისებადი საკვები ნივთიერების მიღებას. შკალის საპირისპირო მხარეს მოცემულ ტერიტორიებს მინიჭებული აქვს 8, 9 ან 10 ქულა. ასეთ ტერიტორიებს ძლიერ არამდგრადს უწოდებთ. ეს ტერიტორიები ხშირად უდაბნოს წააგავს, ტენიანობა დაბალია და ხშირად წვიმის სახით ნალექი 2 წელიწადში ერთხელ ფიქსირდება და მცენარეული ბიომასა ინახება. ასეთ პირობებში ბიომასის დაშლა ხდება მექანიკურად, ცხოველების ან დანადგარების გამოყენებით. წინააღმდეგ შემთხვევაში ბიომასა ტერიტორიაზე რჩება ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და იშლება ამიდის პირობების, მაგალითად ქარის, ჟანგვის და აბრაზიის პროცესების ზემოქმედების შედეგად. და ეს პრობლემას წარმოადგენს მცენარის ზრდისთვის. თუ მცენარის საკვები ნივთიერებები წარმოადგენილია ოქსიდებად, მაშინ ისინი ხელს არ უწყობენ მცენარის დას და დროთა განმავლობაში სისტემა განიცდის ნიადაგის ნაყოფიერების შემცირებას, რაც თავის მხრივ ეტაპობრივად ხელს უწყობს გაუდაბნოებასა და ნაკლები მცენარეულობის დისპროცესს. აღნიშნული პრობლემის დასაძლევად ბუნებამ შექმნა ტერიტორიები, სადაც ტენიანობა ძალიან მაღალია და დიდი რაოდენობით არის მიკროორგანიზმები, რომლებიც აუცილებელია მცენარის ბიომასის დასაშლელად, რაც ხელს უწყობს მცენარისთვის საჭირო საკვები ნივთიერებების ჩამოყალიბებას და მცენარეთა მიერ მათ შეთვისებას. თავის მხრივ ბალახის მძოვლის ცხოველებს შეუძლიათ მსგავსი ფუნქციის შესრულება. ამ თვალსაზრისით მშრალ და ნახევრადმშრალ პირობებში ბალახის მძოველი და შინაური პირუტყვი უმნიშვნელოვანესია ნიადაგის ნაყოფიერების შენარჩუნებისთვის. ისინი ხელს უწყობენ მცენარეული ბიომასის მიკროორგანიზმებით დაშლას. დამატებით რომ განმარტოთ, თუ რა ემართება ისეთ ტერიტორიებს, სადაც ტენიანობის და ცხოველების სიმცირეა, წარმოგიდგენთ იმ ტერიტორიების მაგალითს, რომელზეც გამოყენებული იქნა უწყვეტი მოსვენების პერიოდი. მეთოდებს პრეზენტაციის სხვა ნაწილში დეტალურად შევეხებით, მაგრამ მოსვენება, ეს არის ძოვების შემდგომი პერიოდი, მცენარის აღდგენის და აღდგენის შემდგომი პერიოდები, რომელსაც მოსვენებას უწოდებთ. ანუ ეს ტერიტორია მოსვენებულ მდგომარეობაში იყო დიდი ხნის განმავლობაში და ჩვენ ხედავთ, რომ მცენარეები იზრდება, მაგრამ ველზე მრავლადაა დაჟანგული მცენარეული ნარჩენები და ამ ნარჩენებს ხელის ან ფეხის საშუალებით ვაგროვებთ. აქვე ხედავთ, რომ
მასალის დიდი ნაწილი მკვტარია და მის ქვემოთ მხოლოდ შიშველი ნიადაგია. ამ ოთხი საკითხის განხილვის შედეგად უნდა ითქვას, რომ კურსის მიზანი არ არის ველად მტაცებლების გამოშვება და ბუნებრივი სისტემის მიმართულებით განვითარება. მთავარი აზრი არის ის, რომ უნდა მოხდეს დაგეგმის გამოყენება, რომელიც გაიმეორებს ბუნებრივი სისტემის მუშაობის პრინციპებს. ამგვარად, ამ შემთხვევაში დაგეგმა მდგრადი მიწის მართვის წინაპირობაა, განსაკუთრებით კი საძოვრების მდგრადი მართვის მიმართულებით. ვიდრე ადამიანების უმრავლესობა წარმოიდგენს დიდი რაოდენობით განცალკევებულ, ინდივიდუალურ, შემოსაზღვრულ საძოვრებს, ჩვენ ვიგვაჩნია, რომ დაყოფა შესაძლებელს გახდის ძოვების დროის შემცირებას და აღდგენის და შესაძლო მოსვენების დროის გაზდას. ახლა რომ შევხედოთ იმ უჯრას, სადაც შემოსაზღვრული საძოვარი 4 ნაწილად არის დაყოფილი, დავინახავთ, რომ ძოვების დრო არის 91 დღე, ხოლო აღდგენის მოსვენების დრო შეადგენს 274 დღეს. შესაძლოა ეს ოპტიმალური ვარიანტი არ იყოს, მაგრამ მნიშვნელოვნად დაუნჯობესებს იმ მდგომარეობას, რომელიც აქამდე არსებობდა. ხელმისაწვდომ საშუალებათა შორის, განსაკუთრებით ძოვების დაგეგმით განსაზღვრულ საშუალებებს შორის, ჩვენ შევარჩიეთ რამდენიმე. თითოეულის გამოყენება ფულად და ადამიანურ რესურსს მოითხოვს. ნებისმიერ გარემოში ინვესტიციის ან მართვის პირობებში ეს ორი საშუალება ყოველთვის გამოიყენება. კიდევ ერთი საშუალება, რომელიც ალბათ ყველაზე აქტიურ გამოყენებას ექვემდებარება, არის ტექნოლოგია. ადამიანებმა მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწიეს ტექნოლოგიების გამოყენებით და ხშირ შემთხვევაში რთული პრობლემების გადაჭრისთვის სწორედ ტექნოლოგიურ შესაძლებლობებს მიმართავთ. საშუალებათა ჩამონათვალში შემდეგია ცოცხალი ორგანიზმები და ცოცხალ ორგანიზმებში ჩვენ მოვიაზრებთ ჩინაურ პირდღს ან ველურ ბალახისჭამელ ცხოველებს. ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს ცხოველების ზემოქმედებასთან, რომელიც იგივეა, რაც ზემოქმედების ან ძოვების შემთხვევაში. ამგვარად, ძოვება წარმოადგენს ბიომასის მოცილების და დამუშავების პროცესს. მეხუთე საშუალება არის ცეცხლი, რომლის აქ დანახვაც ბევრ შეიძლება გაუკვირდეს. თუმცა ცეცხლი, ხანძარი, ფართოდ გამოყენებული და სასარგებლო საშუალებაა, რომელიც კაცობრიობის ისტორიაში ფართოდ გამოიყენება, განსაკუთრებით საძოვრებთან მიმართებაში. თუ ძოვება საკმარისი არ იყო ტენიანი ან საკვებად უარგისი მცენარეების შესამცირებლად, მაშინ ცეცხლი გამოიყენებოდა სისტემის აღდგენისთვის და სწორედ ხანძრის შემდეგ ხდება უკეთესი საძოვარი პირობების შექმნა. მართალია, ცეცხლი, ხანძარი დღეს აქტიურად არ გამოიყენება, ის საძოვრების მართვის მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენს. მსოფლიოს ზოგიერთ ნაწილში, მაგალითად ავსტრალიაში, კვლავ უბრუნდებიან ხანძრის გამოყენების მეთოდს, რათა მოხდეს გარკვეული სახეობების აღდგენა და ხელშეწყობა. მოსვენება კიდევ ერთი საშუალება, თუმცა ის აღდგენისგან განსხვავდება. მოსვენების მიზანი ალბათ უფრო არის ნიადაგში თესლის მარაგების გაზრდა. მოსვენება უფრო ხშირად გამოიყენება იმ ტერიტორიებისთვის, რომლებიც დაფარულია მცენარეულობით. ამგვარად, მოსვენებას უფრო განსხვავებული მიზნები აქვს და განსხვავებულ შედეგებს იძლევა. თუმცა უნდა გვახსოვდეს, რომ მოსვენების ხანძლივი პერიოდის გამოყენება მშრალ და ნახევრადშარ პირობებში შეიძლება გახდეს ნიადაგის ნაყოფიერების შემცირების მიზეზიც. აქვე გასათვალისწინებელია, რომ თითოეული საშუალება საჭიროებს ეკონომიკურ ან გარემოსდაცვით შეფასებას. მაგალითად, საქართველოში საძოვრებიდან ქვების მოცილება მნიშვნელოვანია, მაგრამ პროცესს ეკონომიკური კუთხით უნდა მიუდგეთ და დავრწმუნდეთ, რომ ინვესტირების შედეგად მიღებული სარგებელი აღემატება საწყისი ინვესტიციის მოცულობას. სხვადასხვა საშუალებების გამოყენების დროს ხშირად ტერიტორიის თავისებურება განსაზღვრავს გამოსაყენებელ საშუალებას და მისი გამოყენების უპირატესობას. ამ შემთხვევაში, განსაკუთრებით კი ეკონომიკურად სრულად განვითარებულ ტერიტორიებზე და იქ, სადაც მუშახელის ღირებულება მაღალია, ხშირად ხდება ტექნოლოგიების გამოყენება. თუმცა ადამიანის შემოქმედებითი მიდგომის და ფინანსური სახსრების გამოყენება ამ შემთხვევაშიც გარდაუვალია. ტექნოლოგია, როგორც წესი, არის საშუალება, რომლის დახმარებითაც ხდება ცხოველების ძოვების კონტროლი და დაგეგმა. ამის მაგალითია ვაიომინგში ღობეების დამონტაჟება, სადაც პირუტყვი ღობის შიგნით არის კონცენტრირებული. განვითარებად ქვეყნებში და ისეთ ადგილებში, სადაც ცხოველების რაოდენობა ნაკლებია და მათი მობილობა მაღალია, რაც თავის მხრივ პირუტყვის ფართო ტერიტორიებზე გავრცელებას იწვევს, მობილური ღობეები აქტიურად გამოიყენება. ასეთი ღობეები ეფექტურობით გამოირჩევა და ხელს უწყობს ორგანიზებულ ძოვებას შერჩეულ ტერიტორიაზე. ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ ელექტროღობეებს და გადასატან სარწყულებლებს. და ბოლოს, ისეთ ადგილებში, სადაც მუშახელის ღირებულება დაბალია, ან ტერიტორიაზე ხელმისაწვდომია ასეთი მუშახელი, ხშირად წემსვა კონტროლირებადი და მიზანმიმართული ძოვებისთვის გამოიყენება. ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ცენტრალური აზიის ან აფრიკის მაგალითები და დავინახავთ, რომ სწორედ მომზადებულ და დავალებაზე ორიენტირებულ წემსებს, რომლებსაც დიდი რაოდენობით საქონელი აბარიათ, კარგად შეუძლიათ ძოვების პროცესის მართვა. კონკრეტულ ტერიტორიებზე ძოვების უზრუნველყოფა და თითოეულ ფართობებზე ძოვების მიზნების სრულყოფილად მიღწევა.
სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, მნიშვნელოვანია პირუტყვი იყოს სწორ დროს, სწორ ადგილას და იქცეოდეს სწორად. აქვე დიდი განსხვავება როტაციულ და დაგეგმილ ძოვებას შორის. როტაციული ძოვება არის ძოვება ფიქსირებული კალენდარული დღეების, ან ძოვების ისტორიული მახასიათებლების შესაბამისად. ასეთი მიდგომა განსაკუთრებით სასარგებლოა ისეთ ადგილებში, სადაც ხელმისაწვდომია საირიგაციო სისტემა, ან რეგულარულად მოდის წვიმა. დაგეგმილი ძოვება ეს არის დელოს ზომის ან აღდგენის დროის შესაბამისად მოძრაობა. დაგეგმილი ძოვება არ არის დადგენილი მიდგომა. ის ეფუძნება ანალიზს და განსაზღვრავს არსებული საკვების მოცულობას და საჭიროების შემთხვევაში ცვლილება შედის ცხოველების რაოდენობაში. ხდება კვების ალტერნატიული წყაროების ან ალტერნატიული საძოვრების გამოყენება. თუ პირუტყვის რაოდენობა დიდია. ანუ ეს პროცესი არის ადაპტირება და იცვლება პირობების შესაბამისად. ერგება როგორც გვალვას, ისე ჭარბი წყლის პირობებს. კლიმატური ან ეკონომიკური და სოციალური პირობების ცვლილებებს. კარგად დაგეგმილი ძოვება უზრუნველყოს ცხოველების ოპტიმალურად გადაადგილებას. კაფიოდ განსაზღვროს ეკონომიკურ და სოციალურ მიზნებს. როგორ მუშაობს დაგეგმილი ძოვება? დაგეგმილი ძოვება ხშირად იყენებს რამდენიმე საშუალებას, განსაკუთრებით კი ძოვების გრაფიკს. ეს არის გრაფიკის მაგალითი. ეს არის უმარტივესი ცხრილი, რომელიც საშუალებას გვაძლევს ერთ დოკუმენტში მოუყაროთ თავი ყველა საჭირო ინფორმაციას. მარცხნივ ხედავთ, რომ ის საშუალებას გვაძლევს დავაკვირდეთ და მიუთითოთ იმ ტერიტორიებზე, რომელიც კონკრეტულ დროს გამოიყენება ძოვისთვის. ზედა ნაწილში მოცემულია დრო, როდესაც უნდა მოხდეს ძოვება. როდესაც ცხოველები განთავსებული არიან ინდივიდუალურ სივრცეში, მაშინ ხდება მათი მონიშვნა. შესაბამისად, ვიცით, რამდენი ცხოველი რა დროით არის მოთავსებული კონკრეტულ სივრცეში. ეს პროცესი საშუალებას გვაძლევს სეზონის დასასრულს თავი მოუყაროთ მონაცემებს, მოაგროვოთ ინფორმაცია მათ შორის სეზონზე დაფიქსირებული კლიმატური ცვლილების შესახებ და საბოლოო ჯამში გვაქვს შედეგები. ასეთი მიდგომა საშუალებას გვაძლევს წლების განმავლობაში დავაკვირდეთ და განსაზღვროთ ტერიტორია უფრო პროდუქტიული გახდა თუ ნაკლებად პროდუქტიული. ბურჯანაში სოფელ მელანში საძოვრის აღდგენის მაგალითი. შემოთავაზებულია საძოვრის 21 დანაყოფი. და თუ ვივარაუდებთ, რომ თითოეულ საძოვარს ექნება ძოვების 4-დღიანი პერიოდი, რაც გამრავლდება 21-ზე, მაშინ მივიღებთ ძოვების 84 დღეს. 84 დღის განმავლობაში ძოვება არის თითქმის 3-თვიანი პერიოდი, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია და შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ნორმალური კლიმატური პირობების გათვალისწინებით აღდგენის პერიოდი იქნება 80 დღე. პირუტყვის ან ბალახის ჭამელი ცხოველების, როგორც აღდგენის საშუალების მნიშვნელობა უფრო მკაფიოდ ვლინდება მას შემდეგ, რაც განისაზღვრება და აქტიურად გამოიყენება ზემოთ ჩამოთვლილი 4 საკითხი. ამიტომ პრობლემა ძროხაში კი არ არის, პრობლემა არის მიდგომაში. და როგორც ხედავთ, მართული ძოვების და დაგეგმილი ძოვების პირობებში უმჯობესდება ველური ბუნების საცხოვრებელი გარემო. იზრდება მიკრობული მრავალფეროვნება, უკეთდება წვიმის წყლის შეწოვა, იზრდება ნახშირბადის შებოჭვა. ცხოველები უფრო ჯამთელი არიან და საძოვრებზე მცირდება პარაზიტების რაოდენობა. ეს არის ის, რაც ფართოდ ხდება მსოფლიოში. წარმოგიდგენთ ფოტომასალას, რომელიც მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეს შეესაბამება. თითოეული ფოტო ასახავს ერთსა და იმავე დღეს 5 კილომეტრის რადიუსში. და ხედავთ, რომ ერთი და იგივე კლიმატური და ბიოფიზიკური პირობების შემთხვევაშიც მართვა იძლევა ტერიტორიის აღდგენის შესაძლებლობას. მექსიკიდან არიზონამდე და ზიმბაბვემდე ტერიტორიებზე, რომლებსაც დეგრადირებულ საძოვრად მივიჩნევთ, გეგმიური ძოვების და პირუტყვის კონტროლის პირობებში ჩვენ შეგვიძლია ძოვების აღდგენა და მათი პროდუქტიულობის გაზრდა. იგივე მოხდა ანგოლაში. ზედა მარჯვენა კუთხეში ვხედავთ ამ ტერიტორიას. ეს ფოტო 2016 წლის მარტშია გადაღებული. შემდეგ ეს ტერიტორია დაიხურა. ჩვენ გამოვიყენეთ 7 კონტროლირებადი ძოვება. ვხედავთ ფოტოს მარცხენა მხარეს. და აი, ერთი წლის შემდეგ. ყოველგვარი სასუქის ან მექანიკური თუ სხვა დამხმარე საშუალებების გამოყენების გარეშე შესაძლებელი გახდა საძოვრების აღდგენა. და ვფიქრობ, ყველა გაოცებული დარჩა მიღებული შედეგებით. 12 თვის ვადაში მივახციეთ ბიომასის ძალიან მაღალ მაჩვენებელს. შემდეგ გამოჩნდა სახეობები, რომლებიც ამ ტერიტორიაზე უკვე დიდი ხანია არავის უნახავს, რაც გამოწვეული იყო ნიადაგის მდგომარეობით. შედეგად ეს ტერიტორია საკმაოდ პოპულარული გახდა ადგილობრივ საზოგადოებაში, როგორც კარგად დაგეგმილი ძოვების მაგალითი. იგივე მოხდა პაკისტანში. მოკლედ განვიხილოთ დაგეგმილი ძოვების შედეგების ამსახველი 14 თვიანი კვლევა. მიწის პროდუქტიულობა გაიზარდა 2 ჰექტარ მიწაზე, რამაც შესაძლებელი გახადა 2-ჯერ 50-დან 100-მდე გაზრდილიყო თხის რაოდენობა, რომელიც აღნიშნულ საძოვარს იყენებდა. კონვენციური მართვის პირობებთან შედარებით კვების ხარჯები 25%-ით შემცირდა. დღიური საშუალო წონის მატება 20%-ით გაიზარდა. ხოლო სიკვდილიანობის მაჩვენებელი, რომელიც კონვენციური მართვის პირობებში 8% იყო,
3%-ს არ აღემატებოდა. ამასთან მნიშვნელოვნად შემცირდა დაავადების გავრცელების მაჩვენებელი და სამედიცინო ხარჯები. ამ იდეებმა ფართო გავრცელება ჰპოვა ეკონომიკურ თვალსაზრისითაც. ერთ კარგ მაგალითს წარმოადგენს კომპანია SLM Australian Livestock Fund, რომელმაც ავსტრალიის ტერიტორიაზე შეიძინა 450,000 ჰექტარი საძოვარი და ამუშავებს მას. აღნიშნული ორგანიზაცია იყენებს გეგმიური ძოების პრინციპს და ამ მიდგომას იყენებდა უწყვეტი გვალვების პირობებში. აი ახლა ხედავთ ფოტოებს. პირველივე წელს მიღწეული შედეგები თვალსაჩინოა სხვა ტერიტორიებთან შედარებით. ეს იდეები არამხოლოდ ძოების საკითხებით დაინტერესებულ საზოგადოებას ვრცელდება, არამედ ისინი პოპულარობით სარგებლობს ეკონომიკურ წრეებშიც, როგორც პროდუქტიულობის შენარჩუნების გზები. აგრომეტყევეობა საძოვრის მდგრადი მართვის მნიშვნელოვანი კომპონენტია. აქ გვაქვს მწვანე ბალახის მაგალითი, რომელიც ესპანეთში ერთ წელიწადში იზრდება. მწვანე ბალახი ხელმისაწვდომია ივნისის თვემდე და ის აღდგენას იწყებს სექტემბრის ან ოქტომბრის თვეებისთვის. ამ პერიოდის განმავლობაში მოსახლეობა იყენებს საძოვრების ალტერნატიულ ფორმებს. შალი ბალახის ძოვება მწვანე ბალახთან შედარებით დაბალი საკვები ღირებულებით ხასიათდება, განსაკუთრებით კი თუ რძის მწარმოებასთან გვაქვს საქმე. ახლა უფრო ნაკლებად, თუმცა წარსულში ფართოდ იყო გავრცელებული მიდგომა, რომლითაც ადგილობრივები აშენებდნენ არამხოლოდ ხილს, არამედ სხვა სახის ხეებსაც, როგორც ადამიანების, ასევე ცხოველების მიერ მოხმარებისთვის. შესაბამისად, ვაშლი, ქლიავი, ლეღვი, ზეთისხილი და რკო წარმოების ან კონკრეტული სეზონის დროს პირუტყვის გამოკვების მნიშვნელოვანი საკვების საშუალება იყო. მეტიც, ეს მიდგომა კიდე უფრო დაიხვეწა ისეთი სისტემების შემოღებით, როგორიცაა დეჰეზა ესპანურად ან მონტადო პორტუგალიურად. ეს არის წარმოების სისტემები, რომლებიც ეფუძნება მუხის სხვადასხვა სახეობის მოყვანას. აღნიშნული ხეების მოყვანა გვალვის პერიოდში პირუტყვს უზრუნველყოფს საკვებით. მუხის სახეობებს იყენებდნენ შეშად ადგილობრივი მოსახლეები და ასევე ადგილობრივი ველური ცხოველებისთვის საცხოვრებელი პირობების შესაქმნელად. ზემოთ მოხსენიებული ორი სისტემა არის ადამიანის მიერ შექმნილი ბიოლოგიურად ყველაზე მრავალფეროვანი სისტემა მსოფლიოში, რომელიც ესპანეთის პირუტყვის წარმოების დიდ ნაწილს უზრუნველყოფს საკვებით. სისტემების ფარგლებში ხდება ესპანეთის სხვილფეხა პირუტყვის 55%, თხების 45%, ცხვრის 40% და ცხენების 30% მოვლა. თუმცა პროპორციულად ესპანეთის მიწების შედარებით მცირე რაოდენობა არის გამოყენებული. ავსტრალიის პლანტაციებზე ფართოდ არის გავრცელებული გვალვის პერიოდისთვის თათაბოს მოყვანა. ეს ქვეყანაში ფართოდ გავრცელებული პრაქტიკაა. იგივე მიდგომა გამოიყენება საკვებად ვარგის სხვა მცენარეებთან მიმართებითაც, რომლებიც ან პლანტაციის სტილში ირგვება, ან ირწყვება, ან ირგვება უფრო ველურ პირობებში. ამის ნათელი მაგალითია იონჯის ხე, რომელიც შეიძლება შევადაროთ სხვა სახეობებსაც. შედარების შედეგად ხედავთ, რომ ერთი სახეობა ხისმაგვარია, ხოლო მეორე არა. აქვე ნათელია, რომ იონჯა ცხოველებისთვის საკმარისი საკვების გამომუშავებას უწყობს ხელს. მისი მოყვანა შესაძლებელია პლანტაციაში, რაც ცხოველებს საშუალებას აძლევს იკვებონ პირდაპირ ხეებიდან. თუმცა ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ნებისმიერი სახეობის ბალახს ან ხეს ესაჭიროება შესაბამისი აღდგენის პერიოდი, სულ მცირე ერთი თვე ან 2-დან 3 თვემდე. უდაბნოს მაგალითი და პროდუქტიულობის დახვეწის მექანიზმები. როგორ შეიძლება აგრომეტყოების ხეების ან სისტემების არსებულ საძოვრებზე დანერგვა? ამ კუთხით არსებობს მთელი რიგი მიდგომები. ზოგი შეძენილ მასალებს იყენებს, ზოგი იყენებს ნაგავსაყრელზე ან გადამუშავების შედეგად მიღებულ ნებისმიერ მასალას. ხეების უმრავლესობა სრული სიმაღლის მიღწევისთვის 8-დან 12 წლამდე პერიოდი ესაჭიროება, თუმცა ისინი არ გამოიყენება ძოვებისთვის. ასევე შესაძლებელია ზრდის პროცესში მყოფი მცენარეებისთვის დაცვის სხვა სისტემების გამოყენება, ან და მარტივად შეიძლება ღობეების გაკეთება და მცენარეების ღობის შიგნით მოყვანა. გასხვლის ნაცვლად კი პირუტყვის გამოყენება. სარეველების კონტროლისთვის პირუტყვის გამოყენება. მოდით განვიხილოთ საქართველოში საძოვრის მართვის რამდენიმე ტექნიკური საკითხი. როგორც აღმოჩნდა, ყოველდღიურობაში არ ხდება ძოვების დაგეგმა და სწორად განაწილება. ზოგიერთ ადგილას ადგილობრივები აგნებენ ტერიტორიებს, რომლებიც აქტიურად არ გამოიყენება საძოვრად. ზედა მარჯვენა კუთხეში ხედავთ ფოტოს. აქ ჩანს ტერიტორია, სადაც ადგილი აქვს ჭარბძოვებას. ფოტო შუაში. არის ადგილები, სადაც უნდა გამსაზღვროთ აღდგენის პერიოდის საჭიროება. ეს განსაკუთრებით შეეხება მაღალმთიან რეგიონებს, სადაც თოვლის საფარი დიდხანს რჩება. თოვლის ზნობის შედეგად ბალახი და მცენარეები სწრაფად იწყებენ ზრდას და შესაძლოა საჭირო გახდეს აღდგენის პერიოდის გათვალისწინება. რაც უფრო მცირდება თოვლის საფარი, მით უფრო მნიშვნელოვანია აღდგენის პერიოდის გათვალისწინება.
თუმცა არსებული სისტემების პირობებში ცხოველები, რომლებიც 2-ან 3 თვის განმავლობაში მაღალმთიან რეგიონში იკვებებიან, არსებული სისტემა არ უზრუნველყოფს აღდგენის შესაბამის შედეგებს. მერძეული ჯიშის პირუტყვი განსაკუთრებით გავრცელებულია საქართველოში და ისინი მაღალი ხარისხის, უწყვეტ, ცილებით დიდარ საკვებს საჭიროებენ. და ხშირად აღნიშნული უზრუნველყოფა წინასწარ დაგეგმას მოითხოვს. ზოგიერთი მაგალითი, რომელიც აგრომეტყევეობის ფარგლებში განვიხილეთ, განსაკუთრებით სცენარეების ან ხეების გამოყენება, შეიძლება გახდეს მერძეული პირუტყვისთვის ცილით დიდარი საკვების მიწოდების შესაძლებლობა, რაც რძის წარმოების მოცულობაზეც აისახება. ხოლო იმ ტერიტორიების შემთხვევაში, სადაც აზორის გაუმჯობესება შეუძლებელია, საინტერესო იქნებოდა ხორცის წარმოების და შესაბამისი პირუტყვის მოშენება. განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ სოფლიოში იზრდება ბალახზე გაზრდილი, ორგანული და სერტიფიცირებული პროდუქციის წარმოება, რომელიც სოფლიოს ბაზარზე ვრცელდება. აქ გვაქვს წარმოდგენილი მელანის მაგალითი. ცხადია, ეს შეიძლება განვიხილოთ როგორც დეგრადაცია. ეს არის ძველი საძოვრის ტერიტორია, რომელზეც ჭარბად გაიზარდა მცენარეულობა. ეკოლოგიურ თვალსაზრისით ტერიტორია ჯერ კიდევ საკმაოდ პროდუქტიულია. თუმცა ახლა ჩვენ შევდივართ სისტემაში, რომელიც საკმაოდ რთულია ადამიანებისთვის, საზოგადოებისთვის, რადგან ის მსგავსი ეკოსისტემისგან ვერ იღებს მომსახურებას ან პროდუქციას. როდესაც მიწის დეგრადაციაზე ვსაუბრობთ, რასაც შემდგომში კიდევ განვიხილავთ მიწის დეგრადაციის ნეიტრალურ ბალანსის ფარგლებში, ჩვენ შევეხებით მაგალითად მოყვანილი ტერიტორიის მსგავს საძოვრებს, რომლებიც ეკოლოგიურად პროდუქტიულია, თუმცა არ შეესაბამება ადამიანის მიერ მოხმარებას. და აქ უკვე გვაქვს საპირისპირო მაგალითი. როგორც ფოტოზე ჩანს, ეს არის არამდგრადი ტერიტორია, რომელზეც პირუტყვის ზემოქმედება მცირია. როგორც მარცხენა მხარეს ფოტოზე ვხედავთ, ნიადაგის ზედაპირზე წარმოქმნილია ქერქი. იმისათვის, რომ მოხდეს სცენარეების ზრდის ხელშეწყობა, სასურველია მიწის ზედაპირი რაიმე საშუალებით დამუშავდეს. დამუშავებაში იგულისხმება როგორც მექანიკური საშუალებების, ისე პირუტყვის გამოყენების შესაძლებლობა. თუმცა თუ ქსურს შევინარჩუნოთ ტერიტორიის პროდუქტიულობა და სიჯანსაღე, მაშინ შინაური პირუტყვი ან ველური ცხოველები აუცილებლად უნდა გახდნენ აღნიშნული სისტემის ნაწილი. პირუტყვი მნიშვნელოვანი საშუალებაა სარეველების გავრცელების შესაძლებლად, მაგრამ აქაც მნიშვნელოვანია ძოების კონტროლი. ამ ფოტოზე ვხედავთ სივრცეს, რომელიც ეკლიანი მცენარეებით არის დაფარული. ერთ-ერთი ხერხი არის ტერიტორიის საძოვრად გამოყენება, დროებითი ღობების დამონტაჟება და ინტენსიური ძოება. შემდეგ კი მძიმე ტექნიკის ან მექანიკური საშუალებებით ბუჩქნარის მოჭრა, ბიომასის კონსოლიდაცია, დაწვა და ნაწილობრივ ადგილზე დატოვება. როდესაც ახალი მცენარეული საფარი გაზაფხულზე აღდგება, ჩვენ კვლავაც შევინარჩუნებთ ცხოველების ინტენსივობას, და როდესაც ახალი მცენარეულობა სრულად ამოვა და გაიზრდება ინდონემდე, როდესაც პირუტყვი აღარ შეძლებს მის შეჭმას, მაშინ კვლავაც საჭირო გახდება ბუჩქებისა და ხეების მოჭრა, რაც უზრუნველყოფს საძოვრის პროდუქტიულობის შენარჩუნებას. დაკავშირია მდგრადი საძოვრების და ინდივიდუალური საძოვრების მართვასა და მიწის დეგრადაციის ნეიტრალურ ბალანს შორის. არსებობს ორი ფართოდ გავრცელებული განმარტება. ერთი არის გრძელვადიან პერსპექტივაში ეკოსისტემის მიერ შემოთავაზებული პროდუქტებისა და მომსახურების მოთხოვნასთან და მიწოდებასთან შეუსაბამობა, რაზეც 2005 წლის 1000-წლეულის ეკოსისტემის შეფასება მიუთითებს. ან UNCCD-ის განმარტებით, ბიოლოგიური ან ეკონომიკური პროდუქტიულობის შემცირება ან დაკარგვა სასოფლო-სამეურნეო მიწების, სარწყავი მიწების, ან ზონების, საძოვრების, ტყის და ტყის მიწების გამოყენების, ან ადამიანის საქმიანობის, ან სხვა პროცესების კომბინაციის შედეგად. დადგენილია, რომ სოფლიო მიწების 25% ძლიერ არის დეგრადირებული, 36% საშუალოდ, ხოლო 10%-ის მდგომარეობა მიწის პოტენციალის ინდიკატორის თანახმად უმჯობესდება. რატომ არსებობს ეს შეუსაბამობები? პირველ რიგში განსხვავდება დეგრადაცია. განსხვავდება მიწის დეგრადაციის ეროვნული ან ქვეეროვნული შეფასებები. შესაბამისად, ხშირად მიწის დეგრადაცია, მისი შეფასების მექანიზმები კონცენტრირებულია მცირე ტერიტორიაზე. არ არსებობს მონაცემების მოგროვების მასშტაბური მექანიზმები. ძირითადად დისტანციური ზონდირებით. დაბალია ჩართულობა და კომუნიკაცია მიწის მომხმარებლებთან და რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელია ბუნებრივი სისტემების კომპლექსურობა. მიწის დეგრადაციაზე ყურადღების გამახვილება დაახლოებით ნიშნავს იმას, რომ არ ხდება მიწის პროდუქტიულობის სხვა შესაძლებლობების გამოყენება. წარმოდგენილი ეკონომიკური დანაკარგების მაჩვენებელმა 231 მილიარდი $ შეადგინა, რაც გლობალური MŠP-ს დაახლოებით 0.5% შეადგენს 2007 წლის მონაცემებით. თუმცა მოსალოდნელია, რომ ეს ზეგავლენას მოახდენს დაახლოებით 3.2 მილიარდ ადამიანზე.
კარგი ამბავი არის ის, რომ მიწის დეგრადაციის შემცირებაში გაკეთებული ინვესტიციების შედეგად მიღებული ეკონომიკური შემოსავალი მეტწილად თანაბარია. ამგვარად, პირველი 5 წლის ზმადაში მოსალოდნელია შემოსავალმა შესაძლო 200% შეადგინოს. ხოლო თითოეულ დახარჯულ დოლარზე, გრძელვადიან პერსპექტივაში 30 წლის ან მეტი პერიოდის შემდეგ, მაჩვენებელი შეიძლება 500%-ამდე გაიზარდოს. ასევე მნიშვნელოვანია მიწის პოტენციალის გათვალისწინება, რომელიც საყურადღებო საკითხი ან კონცეფცია მიწის დეგრადაციის ნეიტრალურ ბალანსში. მიწის პოტენციალი არის მიწის თანდაყოლილი უნარი, აღადგინოს ეკოსისტემის ის მომსახურებები, რომლებიც აუცილებელია დღევანდელი საჭიროებების დასაკმაყოფილებლად და კითხვის ნიშნის ქვეშ არ დააყენოს ხვალინდელი დღე. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, მიწის პოტენციალი არის სიცოცხლის უნარი გამოხატოს საკუთარი თავი ბიოფიზიკური და კლიმატური ცვლადების პირობებში. თუ ამ ფოტოს დავაკვირდებით, მარცხენა მხარეს დავინახავთ საძოვრებს, რომლებიც გამოიყენება გეგმიური ძოების პრინციპით უკვე წლებია. ხოლო მარჯვენა მხარეს დაინახავთ ნაკრძალს, სადაც მხოლოდ ველური ცხოველები იკვებებიან. ნათლად ხედავთ, თუ რა გავლენას ახდენს მართვა მიწის შესაძლებლობების რეალიზაციაში და ამას მიწის პოტენციალი ეწოდება. მიწის პოტენციალის თვალსაზრისით, ყოვლისმომცველი მიდგომა გულისხმობს ეკოსისტემის 4 ძირითად პროცესს. ეს არის წყლის ციკლი და რა თქმა უნდა ჩვენ ყველამ ვიცით გლობალური წყლის ციკლი. მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოთ მცირე წყლის ციკლი და ისიც თუ რა იწვევს წვიმას ან ტენიანობის ჩამოყალიბებას ტერიტორიაზე, დელუებსა და სხვა სივრცეებში. ასევე გასათვალისწინებელია მინერალური ციკლი, ასევე ბალახის ჭამილი ცხოველები. მიდიან თუ არა ისინი მიწასთან, ძოვენ თუ არა მიწის ზედაპირთან, გამოყოფენ თუ არა ფეკალურ მასებს და ხდება თუ არა ბიომასის ნიადაგში დაბრუნება. უნდა გავითვალისწინოთ ენერგიის ნაკადი, მიღება და მისი განაწილება ტროპიკულ დონეზე. საზოგადოების დინამიკა მიუთითებს, რომ ვიდრე ბიომრავალფეროვნება ცდილობს მოახდინოს სახეობების რაოდენობის ოპტიმიზაცია, საზოგადოება ცდილობს შეინარჩუნოს საჭირო სახეობები, რომლებიც აუცილებელია ეკოსისტემის პროდუქტიულობისა და ფუნქციონირების შესანარჩუნებლად. თუ ჩამოთვლილი 4 ეკოსისტემური პროცესიდან რომელიმე არ მუშაობს, მაშინ ყოვლისმომცველი მართვის მიდგომაში მიწა მიიჩნევა დეგრადირებულად. რა არის მიწის დეგრადაციის ნეიტრალური ბალანსი? არსებული განმარტებით, ეს არის ეკოსისტემის ფუნქციებისა და მომსახურებების უზრუნველყოფისთვის საჭირო მიწის რესურსების მოცულობა და ხარისხი, რაც გავს ჩვენს მიერ აქამდე მოცემულ განმარტებას. ჩვენ ხედავთ, რომ მიწის დეგრადაციის ნეიტრალური ბალანსი აწონასწორებს პროდუქტიული მიწის მოსალოდნელ დანაკარგს და ამ დეგრადაციის თავიდან ნაცილების ან შემცირების ზომების და დეგრადირებული მიწების აღდგენის გზით. ის მიმართულია ქვეყნების მიერ მიწის დაცვის, მდგრადი მართვისა და აღდგენის ზომების გამოყენებისკენ, რაც გულისხმობს მიწათსარგებლობის დაგეგმას. დღეის მდგომარეობით 123 ქვეყანას შეაქვს თავისი წვლილი მიწის დეგრადაციის ნეიტრალური ბალანსის შენარჩუნებაში და ეს ძალისხმევა 2030 წლამდე გაგრძელდება. პროცესი კი ეტაპობრივია. ასევე აშკარაა კავშირი მდგრადი განვითარების მიზნებთან, კერძოდ მიზანთან 15.3. 2030 წლისთვის გაუდაბნოებასთან ბრძოლა და დეგრადირებული მიწისა და ნიადაგის აღდგენა, მათ შორის გაუდაბნოების გვალვის და წყალდობების ზემოქმედების ქვეშ მოქცეული მიწების შემთხვევაში. მდგრადი განვითარების მიზანი 15.3 გაეროს გაუდაბნოებასთან ბრძოლის კონვენციის, ანუ UNCCD-ის მთავარი მიზანია. მოკლედ განვიხილოთ მიწის ნეიტრალური ბალანსის კონცეფციის მუშაობის პრინციპი. ამისთვის წარმოგიდგენთ მოდელს, რომელიც მომზადებულია მიწის დეგრადაციის ნეიტრალური ბალანსის კონცეპტუალური ჩარჩოს შემქმნელების მიერ. თავში ვხედავთ მიზნებს, ქვემოთ არის მოცემულობა. ჩვენ გვაქვს მექანიზმები, ასევე დანაკარგები და მოგება. გვაქვს შედეგები. შეგვიძლია ვნახოთ დეგრადებული მიწების მოცულობა, უცვლელია თუ შემცირდა. და ეს უნდა მოხდეს მიწის დაგეგმის შედეგად. და ბოლოს, ჩვენ ვიგებთ და ვცვლით ჩვენს პოზიციას ან ინვესტირებას მონიტორინგის შედეგების შესაბამისად. რადგან უფრო დეტალურად მომდენო სლაიდებში ვისაუბრებთ. მოკლედ რომ მიმოვიხილოთ, არსებობს 19 პრინციპი, რომლებსაც ეფუძნება მიწის დეგრადაციის ნეიტრალური ბალანსი. ეს პრინციპები ძირითადად ორიენტირებულია ხედვაზე, სახელმძღვანელო ჩარჩოზე, ნეიტრალობის მექანიზმზე, ნეიტრალობის მიღწევასა და მონიტორინგზე. აღნიშნული პრინციპები ხელმისაწვდომია ბევრ ვებგვერდებზე და სხვა დოკუმენტებში, რომლებიც მომზადდა UNCCD-ის მიერ. მიწის დეგრადაციის ნეიტრალობის ჩარჩო ასევე იყენებს რეაგირების იერარქიას. ნომერი 1 და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ფუნქციური მიწის სისტემების დეგრადაციის თავიდან არიდება. შესაბამისად, ტერიტორიები, რომლებიც უზრუნველყოფს საკვებისა და ეკოსისტემების მომსახურების სრულმასშტაბიან მოწოდებას, საჭიროებს დაცვას და ხელშეწყობას. შემდეგი არის მიწის დეგრადაციის შემცირება.
ხოლო იმ ტერიტორიების შემთხვევაში, სადაც შეუძლებელია დეგრადაციის თავიდან არიდება ან შემცირება, სასურველია მიწის მდგომარეობის აღდგენა. თუმცა აქვე გასათვალისწინებელია ის ხარჯები, რომლებიც უკავშირდება რეაგირების იერარქიით გათვალისწინებულ თავიდან არიდების ან შემცირების პროცესებს. როგორ მუშაობს ეს ყველაფერი? ჩვენ ვანსხვავებთ მიწის ან მიწის დაფარულობის ტიპს, ვყოფთ მათ კლასებად და არსებობს 7 კლასი. მოდი ამ შემთხვევაში განვიხილოთ საძოვრები. თქვენ ხედავთ A1, A2, A3, A4 და A5 განსხვავებულ მოცემულებებს. განსხვავებულ ზომას, გამოყენებას და ყველაფერი ეს შეეხება საძოვრებს. შემდეგ არის მიწის გამოყენების დაგეგმვის პროცესი. მიიღება რიგი გადაწყვეტილებები და იზომება მოსალოდნელი ცვლილება. შესაბამისად განისაზღვრება მოსალოდნელი სარგებელი და დანაკარგი. თავარი მიზანი არის საერთო სარგებლის მიღება და სუმცირე სისტემის ნეიტრალობის შენარჩუნება. როგორ უნდა გავზომოთ ეს? UNCCD-ს შემუშავებული აქვს კარგი პრაქტიკის სახელმძღვანელო სისტემა. ამ სახელმძღვანელო სისტემით გათვალისწინებულია ქვეინდიკატორები, რომლებიც საჭიროებს გაზომას. ეს არის მიწის ზედაპირის ცვლილება, მიწის პროდუქტიულობა და ნიადაგის ორგანული ნახშირბადი. მოდი მოკლედ განვიხილოთ მუშაობის პრინციპი. თქვენ ხედავთ, რომ თითოეულ ინდიკატორს აქვს რეაგირების პოტენციალი, რათა შესაძლებელი გახდეს გაუმჯობესების მიღწევა ან სტაბილურობის თუ დეგრადაციის ასახვა. თუმცა არსებობს ეგრეთ წოდებული პრინციპი: ერთის ჩავარდნა, ყველას ჩავარდნა, რომელიც გულისხმობს, რომ თუ ერთ-ერთ ინდიკატორში შეინიშნება დეგრადაცია, მაშინ მთლიანი ტერიტორია უნდა იქნას მიჩნეული დეგრადირებულად. არსებობს აპლიკაცია სხვადასხვა QGIS და GIS სისტემებისთვის, რომლებიც უფასოდ არის ხელმისაწვდომი და შესაძლებელია გამოყენებული იქნას სხვადასხვა ტერიტორიებისთვის. ამ სისტემის გამოყენებით შესაძლებელია ტერიტორიის დეგრადაციის განსაზღვრა UNCCD-ით დამტკიცებული მექანიზმების ფარგლებში. როგორ გამოიყურება პროცესი, როდესაც ის რუკაზე გადაგვაქვს? აი აქ გვაქვს სომხეთის მაგალითი. ხედავთ, რომ სახეზეა დეგრადაციის ტერიტორიები. არის ტერიტორიები, რომლებიც არის სტაბილური და რომლებიც ხასიათდება გაუმჯობესებით. სომხეთის შემთხვევაში მთელ ქვეყანაში გამოვიყენეთ კარგი პრაქტიკის სახელმძღვანელო, ხოლო შემდეგ ყურადღება გავამახვილოთ უშუალოდ იმ ტერიტორიებზე, რომელზეც მუშაობდით. ჩრდილოეთით ჩანს ტერიტორია, რომელზეც მუშაობდით, ასევე კონკრეტული არეალი. აქ ნათლად ჩანს დეგრადაციის მასშტაბი, თუ მას გაუმჯობესებული ტერიტორიების მოცულობა შევადარებთ. თუმცა დეგრადაცია აქ სტაბილურობით ხასიათდება. ამავე დროს დისტანციური მიდგომით შეგვიძლია მოამზადოთ ეს ცხრილები. სივრცითი მონაცემები შეგვიძლია გადავიტანოთ რუკაზე. დავყოთ რეგიონებად ან მიწის ზედაპირის მიხედვით. აქ წარმოდგენილი მიწის სახეობა არის ხეებით დაფარული. საძოვარი, სამეურნეო მიწა, ხელოვნური მიწის ზედაპირი ან წყალი. ამგვარად შეგვიძლია დავინახოთ არა მხოლოდ რეგიონი, არამედ მიწის სახეობა, რომელიც განიცდის დეგრადაციას. როგორ გამოიყურება ეს საქართველოს შემთხვევაში? ჩვენ გვაქვს დმანისის მაგალითი და სისტემის თანახმად ცენტრში გვაქვს მნიშვნელოვანი დეგრადაცია, ხოლო მარცხენა მხარეს არსებული ტერიტორია ხასიათდება სტაბილურობით, მარჯვენა მხარეს კი გაუმჯობესება შეინიშნება. ამ სისტემის კარგი პრაქტიკის სახელმძღვანელოს შემდგომი განვითარებისა და დახვეწის მიზნით სხვა GFIS პროექტების ფარგლებში შეიქმნა ონლაინ აპლიკაციები. აქ წარმოგიდგენთ რამდენიმე მაგალითს. უნდა აღინიშნოს, რომ UNCCD გვთავაზობს დისტანციური ზონდირების მეთოდოლოგიას, თუმცა მიგნებების კუთხით ჯერ არაფერი არ არის დადგენილი ან რეკომენდირებული. არც მონაცემების პოტენციური წყაროების დაინტერესებული მხარეების შეფასების ან ანალიზის მიმართულებით არის რაიმე ცნობა. ეს მოხდა სხვა ქვეყნების და სხვა ვითარების პირობებში, მონაცემების სხვა წყაროების გამოყენების დროს. მომზადდა დოკუმენტი, რომელიც იმედია მალე გახდება ხელმისაწვდომი. ის შეეხება ყირგიზეთში განხორციელებულ სამუშაოებს. აქ დაინტერესებული მხარეების გამოკითხვა ჩაუტარდათ როგორც მიწის დეგრადაციის რუკების შედეგებთან, ასევე მათი მოსაზრებებით დეგრადირებულ მიწებთან დაკავშირებით. გარდა ამისა, დაისვა კითხვა მათი შეხედულებით, თუ რომელი ტერიტორია იყო მეტად მდგრადი და რომელზე შეინიშნებოდა გაუმჯობესება. მიღებული პასუხები აისახა რუკაზე. და ამავე დროს მონაცემებს დაერთო საველე შეფასებები, რომელიც ხორციელდა ძალიან მარტივი სისტემის გამოყენებით. მოხდა მონაცემების სამი დამოუკიდებელი წყარო შედარება: დისტანციური, დაინტერესებული მხარეების შეფასება და საველე შეფასება. ამ სისტემის გამოყენების თვალსაზრისით ჩვენ აღმოვაჩინეთ რიგი ხარვეზებისა UNCCD-ის კარგი პრაქტიკის სახელმძღვანელოში. მთავარი არის მდგომარეობის ცვლილება, შედარებული პროცესთან, რეაგირებას და ზემოქმედების ინდიკატორებთან. ჩამოთვლილია სამი ქვეინდიკატორი, რომელიც გათვალისწინებული მიწის დეგრადაციის ნეიტრალობის კონცეპტუალურ ჩარჩოში კარგი საშუალებაა მდგომარეობის ცვლილების იდენტიფიცირებისთვის. მაგალითად, მიწის ერთი საფარველი იცვლება მეორეთი.
თუმცა ნაკლებად მოსახერხებელია მიწის ზედაპირზე მცირედი ცვლილებების ასახვისთვის, მაგალითად საძოვარზე დაფიქსირებული ცვლილებებისას. რა თქმა უნდა, იზომება პროდუქტიულობა, მაგრამ თუ პირუტყვი მოძოს მზარდ ბიომასას, მაშინ პრობლემას წარმოადგენს შეფასება NDVI ან NPP-ის გამოყენებით. შესაბამისად, ეს არის ერთ-ერთი პრობლემა, რომელსაც ჩვენ გადავაწყდით. სხვადასხვანაირად განისაზღვრებოდა მიწის დეგრადაცია სხვადასხვა მომხმარებლის მიერ. მაგალითად, ავიღოთ აფრიკა, სადაც აქლემის მომშენებელს გაუხარდათ ბუჩქების ზრდა გარკვეულ რეგიონებში. იგივე შეხედულება არ ჰქონდათ სხვილფეხა პირუტყვის მომშენებლებს. ფონური მდგომარეობის დასადგენად მონაცემები ძალიან შეზღუდულია. როგორც უკვე აღვნიშნეთ, მიწის დეგრადაციის წინა კვლევები ორიენტირებული იყო კონკრეტულ, პატარა ტერიტორიებზე. ჩვენ არ გვაქვს ეროვნული მონაცემები მიწის დეგრადაციის ან მიწათსარგებლობის ტენდენციების შესახებ. იშვიათია მონაცემების მონაწილეობითი შეგროვება და შეიძლება 5 წელი გავიდეს, ვიდრე ინდივიდუალური საძოვრები დაასრულებენ სრულ ციკლს, ხოლო ჩვენ კი სეზონურ ციკლებს ვეყრდნობით. შეფასებას რამდენიმე თვეში ერთხელ ვახორციელებ. ამ პრობლემებზე რეაგირებისთვის მიწის დეგრადაციის ნეიტრალური ბალანსის კონცეპტუალური ჩარჩოს ავტორებმა შექმნეს ინტერპრეტაციის მატრიცა. ეს ფორმატი გამოიყენება იმ ტერიტორიის იდენტიფიცირებისთვის, რომელიც შეიძლება იყოს დეგრადირებული ან არ იყოს დეგრადირებული. შეიძლება აისახოს დეგრადაციის შემდეგ მიღწეული გაუმჯობესებაც. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ეს არის მექანიზმი, რომელიც საშუალებას გვაძლევს მოახდინოთ ადაპტაცია და შევცვალოთ დეგრადაციის განმარტება ჩვენი საჭიროებებისა და მოცემულობის მიხედვით. საბოლოო დასკვნები: მიწის დეგრადაციის ნეიტრალური ბალანსის მონიტორინგის შედეგები საუკეთესოა, როდესაც ისინი შეეხება მასშტაბურ ეროვნულ ან ქვეეროვნულ სივრცეებს. ასეთ მასშტაბებზე პროცესი არის ხარჯდეფექტური, დაახლოებით 1000 ჰექტრიდან 5000 ჰექტრამდე. თუმცა შეუძლებელია ყოველდღიური ან სეზონური ძოების საკითხებზე გადაწყვეტილების მიღება. ასევე უნდა გვახსოვდეს, რომ დაგეგმილი ძოება არის დროებითი და შეიძლება უფრო მოკლე პერიოდით გაგრძელდეს, რაც ცვლის მდგომარეობის ინდიკატორებს, როგორიცაა მიწის ზედაპირი. ამგვარად ისინი უფრო ეფექტურია გრძელვადიანი მონიტორინგის მიზნებისთვის და არა გეგმიური მოკლევადიანი დაგეგმილი ძოების მონიტორინგისთვის. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ დიდია დაინტერესება ნახშირბადის ბაზრებთან მიმართებით, რომელთაც მნიშვნელოვანი როლი შეიძლება შეასრულონ მიწის მდგრადი მართვის მიმართულებით. თუმცა ნახშირბადის ბაზრები გარკვეული მიზეზების გამო ჯერ არ არის ფუნქციური. გადახდის პოტენციალის მქონე ის სისტემა, რომელიც უნდა დაეფუძნოს მიწის დეგრადაციას. თუ ამ სისტემის გამოყენებით გამოვლინდება, რომ მოსახლეობა მიწების სტაბილურ მდგომარეობას ინარჩუნებს ან ხელს უწყობს მის გაუმჯობესებას, რითაც ისინი შემოსავალს ან ხელშეწყობას მიიღებენ, მაშინ დადასტურდება, რომ ამ სისტემის გამოყენება უფრო მიზანშეწონილია, ვიდრე მარტივი, ნახშირბაზე დაფუძნებული სისტემის გამოყენება. თუმცა იგი აშკარად საჭიროებს შესწავლას და მიწის დეგრადაციის მონიტორინგისა და შეფასების სისტემის შემდგომ განვითარებას, ამჟამად არსებულთან შედარებით. რომ შევაჯამოთ, მნიშვნელოვანია გვახსოვდეს მიწის დეგრადაციის ნეიტრალური ბალანსის მე-19 პრინციპი, რომელიც გვეუბნება, რომ მონიტორინგი არის სწავლის მამოძრავებელი. რა თქმა უნდა, დისტანციური ზონდირება და ჩვენს მიერ მიწის მდგომარეობის და მასთან დაკავშირებული ტენდენციების მონიტორინგის შესაძლებლობები დროთა განმავლობაში დაიხვეწება. ამიტომ მნიშვნელოვანია სისტემას გავეცნოთ და გამოვიყენოთ ახლავე სწავლის პროცესში, რათა გაუმჯობესებული სისტემის შემოღებისას მთავრობა და მიწის მომხმარებლები, ასევე ყველა დაინტერესებული მხარე, იყოს მზად და ჰქონდეს გამოცდილება შემდეგ ეტაპზე გადასვლისთვის. მონიტორინგი არის სწავლის მამოძრავებელი ძალა, ის მიზნად არის ახავს სამეცნიერო ჭეშმარიტების წახალისებას. My name is Nicholas Sharp and we thank you very much for your attention and we დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ამ ვიდეოს ყურებისთვის. იმედი მაქვს ბოლომდე შეძლეთ მოსმენა და მიღებული ინფორმაცია თქვენთვის სასარგებლო იქნება.